ჩვენ ყოველთვის ვსიამოვნებთ, როდესაც მაღალმთიან აჭარაში, განსაკუთრებით ორჯუმში ვსტუმრობთ, ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი ენთუზიაზმი, რომ მართლაც აქ მშრომელი, გულმოდგინე, ქვეყნის ერისთვის, ხალხისთვის, კეთილი საქმისთვის და ურთიერთმეზობლისთვის მარჯვე ხალხი ცხოვრობს. მინდა ერთი ექვსი ყავაჯორი მინდა. აქედან მე კიდევ 6 კილომეტრი დაშორებული ვარ. 6 კილომეტრი დაშორებული ვარ, კიდევ მაღალი სუმაღალი ზობელი, ჭახავრი, მერცხეთი, ამბელიშკო, ქურდული, აქ ძიები გვაქვს, ჩვენ პრობლემა. ერთი ექვსი ყავაჯორი მინდა, ერთი სამაცვალი მანქანა გვინდა. ჩვენი სოფლის ძირითადი პრობლემა რა არის ბატონო? ჩვენთან ძირითადი შემოსავალი და ძირითადი წყარო ცხოვრების არის კარტოფილი. ჩვენ აქ ვაწარმოებთ კარტოფილს. მეტი რა გვაქვს ახლა ის ხომ თაში და ესე იგი შეიტან ბათუმში და 20 კაპეკია. როიცხარომ თურქეთიდან შემოდის კარტოფილი? თურქეთიდან შემოდის. როიცხარომ ჩვენი გადასაყრელია საქონელსაც ვაჭმევთ და თურქეთიდან შემოვაქვენ კარტოფილი. და ამის მთხოვნელი ვართ ყველა გორჯომელი კაცი რომ ჩვენი კარტოფილი დაახლოებით 50 კაპექსში მაინც რაღაცნაირად იქნა შაბარებული მიღებული რაღაცნაირად. აი ვიწყეთ ხელი ამერ საქმეს. აქ ხაური ხალხის გულის ტკივი და პრობლემა არის ის რომ რაც მოყავს სოფლის მეურნეობის დარგში წამყვანი კულტურა არის კარტოფილი. მეცხოველობაც არის მაგრამ ხანგძლივი ზამთრის გამო ვერ ვინახავთ მე. წამგებიანი ჟდება ბოლოს. ეს ერთი შემოსავალი გვაქვს ჩვენ. თუ კახეთში შეიძლება ყურძენზე კომპენსაციის მიცემა, რატომ არ შეიძლება ოხრათ რომ აი დაყრდნენ ჩვენი კარტოფილი გასაზაღებელი და რა ხელშეკრულება ახლა თურქეთთან დადებული ისეთი ხელისუფლებას. წინა ხელისუფლება ასეთი ქონდა, ახლა რა ვიცი, ესე შეიძლება გადახედავთ საქმეს, რომ გატანა არ შეიძლება ჩვენ და მათი პროდუქციის შემოტანა შეიძლება. რატომ არ შეიძლება კომპენსაციის მოცემა კარტოფილზე? ეს არის ჩვენ ძირითადი წამყვანი კულტურა. და ძალიან გთხოვთ ამ საქმეს გადახედოთ. ჯომის ხეობა არის მაღალმთიანი და რთულად რთული რელიეფით გამოირჩევა, არის სხვადასხვა სოციალური პრობლემები, არის თქვათ ტექნიკური საკითხები, თქო სახანძრო სახით, ასევე სასრაფო მანქანის გამოყოფა სითხოვს ხორჯომის ხეობა. არის პრობლემები სხვადასხვა, რომლებსაც ჩვენ გამოვყოფთ ბიუჯეტიდან სპეციალურ სახსებს. ამ ეტაპზე მუშაობთ ბიუჯეტზე გამგებლობასთან, გამგებელთან, შესაბამის სტრუქტურებთან, რომ დავგემკვიმოთ 2013 წელი, 2012-ს სავარაუდოდ ჩავიყვანთ და ამ ეტაპზე ის ტექნიკური საშუალებები, რაც გასარემონტებელია, იმათ გავარემონტებთ. გამგებელმა აღვითქვა, რომ ამ ხრი ბიუჯეტში სახსრები საკმარისია, რომ ზამთარი გადავაგოროთ ამ ეტაპზე.